მე სიმართლე გითხრათ, ცოტა არ მომწონს, როდესაც აი ესეთი დაჟინებით იწყება იმის შემოტანა, რომ აი მიხელ სააკაშვილი ქართული სახელმწიფოს დამფუძნებელი. მესმის თანამედროვე ქართული სახელმწიფოსთვის ბევრი რამ გააკეთა მართლაც ძალიან. თუმცა ამ ქვეყანას თავისი ისტორია აქვს უახლესიც, მათ შორის 50 წლიანი და ახლა ზუიად გამსახურდია დაწყებული შეურნაც გაგრძელებოდი. დამფუძნებელი უფრო ისევე როგორც აი პირველი პრეზიდენტი, ისევე როგორც აი მას დამოუკიდებლობის აქტი გამოაცხადა. მეორე უკიდურესობა ნინო ხო მაგალითად მიხელ სააკაშვილის მიერ საფუძვლად ჩაყრილი და ჩამოყალიბებული ეს რეპრესიული სასამართლო სისტემა. კაცო ჩვენ ხო პირდაპირ ამ დროს არ დავიბადეთ და ძველი სასამართლო სისტემას გვახსოვს და ისევ ლაპარაკობთ, გეგონება მანამდე რაღაც სასამართლო სისტემა არსებობდა, რომელიც რაღაც სამართლიანი გადაწყვეტილებებს იღებდა და კორუფცია არ იყო და პოლიტიკური გავლენის გარდა. რა თქმა უნდა, მაგრამ მან შექმნა ასეთი არ ამ შეფასებებს ამ ისტორიულ წრილს დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ მაშინ სააკაშვილი კი არა იმ მთავრობის წარმომადგენლებიც უნდა გავასამართლოთ სერიოზულად და ახლა რო ჩვენ იმ ამბების მოყოლა დავიწყო, დავუშვათ შეერაღებული ფორმირებები, რომლებიც მაშინდელი ოფიციალური მთავრობის ლეგიტიმაციით მოქმედებდნენ საქართველოს რეგიონებში, რეებსაც აკეთებდნენ და იმ ადამიანებს რომ მოვაყოლო თავიდან ეს ყველაფერი, ხო? ნუ ჩვენ ჩავიძირებით აი ამ დაუსრულებელი შურისძიების და უსაზღრო წინაამდეგობების ქაოსში. აი კითხვა ჩემი მეოთხე პრეზიდენტთან ხო არამერია თანამედროვე სწორათა თქვი, აქედანაც გამომდინარეობს, რომ პრეზიდენტები ჩემი ასე და ალბათ არ ვიცი ამ ამპლუაში. მაინც უფრო ისტორიული კონტექსტის გათვალისწინებით იღებენ უფრო მეტ გადაწყვეტილ, უფრო მეტად იღებენ გადაწყვეტილებებს და ზუსტად ამის გამო თქვენ გქონდათ შანსი სააკაშვილი შეგეწყალებინათ. რატომ არ შეიწყალეთ მანამ სამი პრეზიდენტი იყო? სააკაშვილთან მიმართებაში მე მიმაჩნდა, რომ ის უნდა ყოფილიყო საქართველოში და პასუხი გაეცა თავისი ქართული საზოგადოების წინაშე. პასუხი აქ გაეცა და რომ პრეზიდენტი, რომელსაც რაღაცა ბრალს წარუყენებენ, მიხედვით იმისა, რომ ამ ბრალთან დაკავშირებით გითხარით ორი საქმე, რაც მე ვიცოდი და რასაც მე შევეხე, ანუ ამ პიჯაკებზეც და მის შეწყალების საქმეზეც ნათქვამი მაქვს, რომ ეს არის აბსურდი. მაგრამ მიმაჩნდა, რომ პრეზიდენტი არის ადამიანი, რომელიც კი არ უნდა შეიწყალო, არამედ ადამიანი, რომელმაც უნდა გასცეს პასუხი საზოგადოების მიერ მისთვის დასმულ კითხვებს. ხა აქ კონტექსტსაც გააჩნია, ეხლა მისი შეწყალების მომენტ თავიდან არც კი მომივიდოდა ხო აზრად ესეთი მომენტი, რომ ეხლა არა გვაქვს მორალური უფლება სააკაშვილთან დავსვათ რაღაცა კითხვები. არ მქონია ეს განცდა, ბევრად უფრო თავდაჯერებული და გამართულები ვიყავით იმ პოლიტიკური გუნდის წევრები, ვინც სააკაშვილს მოუგეთ. მაგრამ ნელ-ნელა ეს განცდა რა თქმა უნდა გაჩნდა, რომ ეხლა ამათ მithumetes ის გუნდი, რომ ნელ-ნელა იქ აღარავის აღარ ვიცნობდი, ხო, ყველა ის ადამიანი, ვინც 12-ში ვიდექით იქა, აღარავინ აღარ იყო და ის განცდა, რომ ამათ არა აქვს სააკაშვილისთვის კითხვის დასმის უფლება და ამათ განსაკუთრებით უკვე ბოლოს ჩემი წამოსვლის მერე საერთოდ რო ეს სისტემა ჩამოყალიბდა, ხო, ეს განცდა გამიჩნდა, მაგრამ მე მაინც მიმაჩნია, რომ ისეთი დიდი პასუხისგებლობაა პრეზიდენტობა, რომ შენ უბრალოდ აი ესე თავზე ხელი არ უნდა გადაგისვან და არ უნდა შეგიწყალონ. შენ უნდა ძალა გქონდეს, რომ შენი ერის წინაშე შენ იმართლო თავი. მას ეს ძალა დღეს უკვე მას ეს ძალა უკვე დღეს აქვს, კი არა, ეს ძალა უკვე იზრდება ყოველ ახლა შეიწყალებდით ბატონ გიორგი რო პრეზიდენტი იყოს? რთული სათქმელია, მე ვიცი რომ სააკაშვილი არ უნდა იჯდეს ციხეში და რომ ეს ქვეყნისთვის ცუდია. ნამდვილად ვიცი. როგორ არ უნდა იჯდეს ციხეში? ეს ჩემი აზრით პოლიტიკური პროცესის და პოლიტიკური დისკუსიის. ვიდრე ამ შეკითხვას პასუხს გასცემ სალომე ზურაბიშვილი, მას შეუძლია რაიმე ინიციატივა აიღოს ხელში, თუნდაც პოლიტიკურ სპექტრს შორის იმგვარი ინიციატივა გამოიჩინოს, რაც ამ გადაწყვეტილებას გაუადვილებდა პირადად მას? მე არ ვიცი სალომე ქალბატონ პრეზიდენტს რა გადაწყვეტილება აქვს მიღებული, მაგრამ მე ნამდვილად მიმაჩნია, რომ ეს პოლიტიკური დისკუსიის და პოლიტიკური მსჯელობის საგანი უნდა გახდეს ქვეყნის შიგნით. იმიტომ რომ არა დროს მან რომ თქვა თავი დაიპატიმრა. ხო, იმიტომ რომ ნახეთ ნინო რა შეასაქმე, ეს არის თემა, რომელმაც კიდევ ერთხელ კიდევ უფრო გაყო საზოგადოება. ეს არის თემა, რომელიც არ გაჩერდება. სააკაშვილის ავტორიტეტი ამ ქვეყანაში მარტო აიწევს. სააკაშვილის მიმართ თანაგზნობა მარტო გაიზრდება. ადამიანი, რომელიც ზის ციხეში და ის კი არ დაიჭირეს სადღაც, ის ჩამოვიდა და ჩაჯდა,
ესეთი ადამიანის მიმართ პატივისცემა და მხარდაჭერა საქართველოში ვიცით რომ გაიზრდება და დაახლოებით ერთი კვირის წინ მქონდა ეთერი ვთქვი და ნახედავთ რამხელა მუხტი შემოიტანა სააკაშვილის ფაქტორმა თუნდაც ამ მიტინგის თვალსაზრისით. ანუ მისი გამოშვება გარეთ ახლა ივანიშვილის ინტერესში უნდა შედიოდეს, ეს აზიანებს ქართულოს. რო არ უნდა იჯდეს, კიდევ ერთხელ, ძალიან რთული საკითხია, იმიტომ რომ შენ არ საუბრობ აქ მარტო იმ ხალხის სახელით, როდესაც პრეზიდენტი ხარ, მარტო იმ ხალხის სახელით, რომელიც დაუშვათ სააკაშვილს უჭერს ხარს. შენ საუბრობ აგრეთვე იმ ადამიანების სახელით, ვინ სააკაშვილს ხარს არ უჭერს და მიიჩნევს თავს მართლაც დაზარალებულად და ეს არ დასიზმრებია ამ ხალხს. ის აგრესიული ფონი რომელიც იყო სააკაშვილის დროს არ დაგვსიზმრებია, ხო? შესაბამისად პრეზიდენტის გადაწყვეტილება უნდა იყოს მიმართული იქეთკენ რომ რაღაცა თანხმობის პროცესი შედგეს და არა იქეთ რომ უბრალოდ ერთ ნაწილს გადაუწყვიტოს მათ. მაინც გონია რომ შეიძლებადით ახლა რომ იყოს. არ არის, არ არის ეს ერთ მნიშვნელოვანი. თქვენ ეს ხალთ იქნებოდა ერთადერთი ინსტრუმენტი ამ სიტუაციის განმუხტვის. არ არის ეს სიტუაციის განმუხტვა. სიტუაციის განმუხტვა არის მაშინ, როდესაც ჩვენ ვთანხმდებით თამაშის წესებზე. უბრალოდ სააკაშვილის გამოშვება. ხო, მე არ არის სიტუაციის გამოშვება. რაღაცა უნდა იყოს, რაღაცა თანხმობა უნდა ქონდეს. პროცესის შედეგი ან გარდამტეხი წერტილი. შეიძლება რომ საქართველოს პრეზიდენტი უკაცრავად, მაგრამ იღებს თვითონ გადაწყვეტილებებს ახლა და ის ფიქრობს ამას. ამავდროულად მას აქვს შანსი მიიღოს ეს გადაწყვეტილება. აქვს, მაგრამ ის არის პირდაპირ პროფესია. თეორიულად და კონსტიტუციურად მას აქვს. მოდი აქედან ამოვიდეთ. მაგრამ ფაქტობრივად მას არა აქვს. მე მას გონია რომ ადამიანი მაინც ამბიციური. მაგრამ მას გიორგი რაღაცის თქმას აპირებს მაგ ნაწილში. არა, ციტაშია საქმე. ეს თემა, რომელიც ძალიან დიდი სიმძაფრით დადგა ჩვენს წინაშე. და შეიძლება ეს საკითხია, რომელზეც შეიძლება რაღაცა ინტელექტუალური კონტექსტი მაინც შეიქმნას და რაღაცა თანხმობის კონტექსტი მაინც შეიქმნას, ხო? ნინო და შექმნას. ნინო, მეორეს მხრივ, როდემდე ვიყოთ აი ამ მდგომარეობაში, რომ ადამიანს ვირჩევ 90%-ით და მე ან ვკლავთ, ან ცოცხლად ვასაფლავებთ. ან ციხეში ვსვავ. ან შიდა პატიმრობაში. ხო, როგორც იყო ედუარდ შევარდნაძე, რომელსაც ახლა რო იხილავდით, ხო, რაღაც მიღებული კლიშეა, რომ ედუარდ შევარდნაძის დროს სახელმწიფო არ არსებობდა და რეალურად, ხო, ნუ ხა შეგვიძლია აღამ გადაცემის თემა არ არის. რეალურად შევარდნაძის დროს შეიქმნა ყველაფერი ის, რაც მეორე განხორციელდა როგორც საქართველოს ძირითადი გეოპოლიტიკური პროცესები. ხო და არ შეიძლება ეს თავისთავად მახინჯია. ხო, როდესაც შენ რატო, იმიტომ კი არა რომ პრეზიდენტი რაღაცა მართლა ხალხზე ზევით არის, არა. როდესაც შენ ასამართლე პრეზიდენტს და ევროპაშიც ასამართლებ. ხო, მაგალითად ეხა საფრანგეთის პრეზიდენტი გასაღებს სახში არის, ხო? იმიტომ რომ შენ პატივს წემ იმ ხალხს, ვინც არის მისი ამომრჩეველი. ეს მომენტი რომ არ შეიძლება ჩვენ ვირჩევდეთ და მე დავდევდეთ მუდმივად ამ ადამიანებს. ჩვენივე პასუხისგებლობა. აი შევარდნაძის ნაწილშიც მე ცოტა განსხვავებული მოსაზრება მაქვს და ვიტყვი. სააკაშვილმა მაგალითად შევარდნაძე არ დაიჭირა, დიახ, მაგრამ აქ ის ფაქტორიც არის, რომ ის აღარ იყო პოლიტიკურად მისთვის საშიში და ჩვენ არ ვიცით საშიში რომ დარჩენილიყო, როგორ ვინ როგორ მოიქცეულა. ასე შანს პოლიტიკურად ხო საშიში. მოდი შეკითხვა. ანუ არ დარჩა პოლიტიკაში. ბატონ გიორგისთან